Takari orida samuzdati gakhda. Aba qualaferi gazvirebuli, qualaferi razni razitse. Aba puri rato gazvires, aba puri ardo gazvirebuli. Aba rogor unda ichkhovren khalkhi. A pensioneri khali var. 250 lars viqebda. Marto tsamlishi ar meqopa shilo. Qovel game, qovel ge, dinaren dinaren modan da op patsere atele. Negre rogor cheileba, khalkhi rogor ichkhovobs. Gazvirebuli es. Ha? Zalyan, zalyan. Ეს არ ყოფნის შვილო. ბოლო მიტინგი არ უნდა გააკეთონ, წესი არ უნდა იმუშაონ წავიდნენ. ეგ არ მთავარი, მეტი არაფერი. დაანებონ თავის უ ყველაფერსა. ჯერ ხალხი ატონ ფეგზე. მე სოფელში ვარ და მომყავს ჩემი საკმარისი. მაგრამ კატასტროფულად რო არის გაძვირებული, აგას ლაპარაკი არ უნდა. ვიწყიდულობს მე ვარ ცოდვა არის გენაცვალე. მითხარი. 80 ლარი რო ფქვილში უნდა მიცეს პენსიონერმა. ორი და ორი და 40 შაქარში კილოში სად არის ღმერთი არის ქვეყანაზე ვინც წამალზია დამოკიდებული რა უნდა ქნას იმან გეკითხებით ჩემი თანამშრომელი ამოვიდა ლარი და 80 გამხდარ ანალგინიო და ვერ ვიყიდეო ლარი და 80ო მაგის საშუალებაც არ აქვს რა ქნას ქალაქში ცხოვრობს ყველაფერზე აბსოლუტურად რაზე არა როგორ შეიძლება თქვა რომ რამეზე არ არის და არავინ არ ფიქრობს ხალხზე არავის არ აინტერესებს გაჭირებული ხალხი როგორ ცხოვრობს აი რაც აუცილებელია იმას ყიდულობენ და რაც უნდათ იმას ვეღარ ყიდულობენ ხორცი კი არა მაკარონს ვეღარ ყიდულობს ხალხი და შაქარს ხორცი ძალიან დიდი ხანია ხორცი და დაბალი ფინა რო ვეღარ ყიდულობს ყველაფერი ძვირია როგორია ფასები აუტანელი აუტანელი ფასებია ერთხელ ვიყო 300 ლარი 300 ლარი ჩიბეში ჩადებ ახალ ბაზარში შეერი დარჩები. 20 მანეთი 1 კილო ხორცი, რაგორია ლაპარაკი? 20 მანეთი 1 კილო კარაკი, რა რის ლაპარაკი? რა ლაპარაკი? ძალიან არის კატასტროფული. ყველაზე მეტად რა გაძვირდა თქვენ როგორი? ყველაფერი აბსოლუტურად. ფასები გაძვირდა, რა ვიცი, მოემატა კი ყველაფერს, ა? პენსია მაგდა რა, რო თქვენ ყოფნის, არ ყოფნის და რა. მოემატა კი რა, გადაიმატა. ჯერ პური ხო გაძვირდა ყველა ყოველ თვეში მატულობს ყველაფერი ყველაფერი ვიზია ყველაფერი კფილიდან დაწებული ყველაფერი ახლა რადგინა ყველა მისის ყველაფერი მაგის გაძვირება არა 90 კილოიანებული 100 გრამი რო დარჩა რა თქმა უნდა გაძვირებულია კი უარესობისკენ უფრო მიჯვარს ვიდრე უკეთესობისკენ მე პირადად ვწtildeo პირველად მოხმარების ნივთები მაინც შევიძინო პროდუქტები თუმცა ისიც მიჭირს იმიტომ რომ არანაირ შემოსავალი არ გვაქვს ოჯახში პირველად მოხმარების პროდუქტები. თუნდა ციციბურა, ფქვილი, ზეთი, პურის ფასმა იმატა. ყოველთვის ძირდება. აი რა გაძვირდა ყველაზე მეტად. ნებისმიერ რაღაც როცა შედიხარ პირველ დღეს რაღაცა უნდა იყიდო, მეორე დღეს რომ შეხვიდე უკვე გაძვირებული. 5-10 თეთრით მომატებული. მომარაგების საშუალება საერთოდ არ არის. იმის გადარჩენაზე არის ხალხი გასული. პენსიები და რაღაცა ძალიან დაბალია. ხორც ვერ იყიდე. აბსოლუტურად ვერ იყიდე. თუ ხორცი იყიდე, მაშინ საერთოდ გადასახადებია, იქ წამლებია, იქ ექიმია რაღაცა და მეტი არაფერი. ვერაფერს ვერ გააკეთე. ან სამყოფი არ არა, ძალიან მიზერულია. ეს არ არის. აი უბრალოდ საარსებო მინიმუმია რა, საარსებო ოდნავ რო რაღაცა იარსებო. ძალიან მეწოდები ჩვენი თავი. ახალ ქალაქში არ იყო გაძვირებული. მარა ახალციხეში რატოა გაძვირებული ეგა მაინტერესებ რა მართლა გეუბნები ლარიანი პური ისე და ლარი იყო დღეს ჩამოვედი ახალ ქალაქიდან მარა ჩვენთან უკვე ყველაფერი ძვირია გაძვირება როა მაგე თქვენ არიცით რა გაძვირებულია რა გაგაძვირდეს კონიაზე ყველაზე ყველაფერს გაძვირდეს